ერთი ადამიანი გარდაიცვალა და სამი მძიმე დაშავდა თბილისში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად. ვაშლი ჯურის ტერიტორიაზე ერთმანეთს ორი მსუბუქი ავტომობილი შეეჯახა. დაშავებულების სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟებმა კლინიკებში გადაიყვანეს. ექიმების ინფორმაციით მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება უკვე დაიწყო. ავტოსაგზაო შემთხვევის ადგილიდან მოყვანილი იქნა სამი პაციენტი. ამ ეტაპზე მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. გამოკვლევები არიან, მიმდინარეობს დაკვირვება და მკურნალობა. ერთი პაციენტია შემოყვანილი, ახალგაზრდა მამაკაცი, ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად მიიღო სხეულის დაზიანება. ამ ეტაპზე მისი მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა აღინიშნება დაზიანებები, კერძოდ ორფრით ინტერვის და ფისტაშის უჯრედა, აღინიშნება მარჯვნივ ორგანოების მოტეხილობა და მარჯვენა წვერის მედიალური ლოჯის მოტეხილობა. ამ ეტაპზე ოპერაციულ ჩარევას არ საჭიროებს, თუმცა მოთავსდება რეანიმაცია და გაუწევდება კურნალობა სტაციონარში.